Президенти сез гамасуа мртол магунд балоги курганц хаде бачея паса националури мадзраубис преспикерис ган мртабит хели суплебис мизани русатис мокала кептан дапирис переба арарис. Амидом саака шулис мир нахсене бисахал хо дипломатия так таки шулис твис тавробис мир уква гадат гмули набиджебис логикури гакцелеба. საქართველომ გადადგა მთელი რიგი ნაბიჯები გასული წლების განმავლობაში იმისთვის, რომ რუსეთის მოქალაქეებთან, რუსეთის შესაბამის სტრუქტურებთან ყოფილიყო პოზიტიური ნაბიჯები გადადგმული. ჩვენი მიზანი არ არის რუსეთის მოქალაქეებთან დაპირისპირება, ჩვენ გავხსენით საზღვრები რუსეთის მოქალაქეებისთვის. მე მიმაჩნია, რომ თქვენს მიერ ნახსენები განცხადება ძალიან ლოგიკური გაგრძელება არის ყველა იმ წინაქმედებისა, რომელთა მიხედვითაც არსებობს სერიული ული გასხვავება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ისაუბრება ქართული ხელისუფლება ოკუპანტ ხელისუფლებას.